ყველაზე მძიმედ დაბინძურებული ავტომობილი Tricky Custom-ში. ეს არის Honda Insight. მისი მფლობელი ავტოხელოსანია და ავტომობილს ყოველდღიურობაში იყენებდა სამუშაოზე. წლების განმავლობაში სალონში დაგროვდა ზეთის ლაქები, ჭუჭყი და მკვეთრი სუნი. ინტერიერი იყო თეთრი ნაჭრის, რამაც ძალიან გაართულა მუშაობა. მფლობელმა რამდენიმე ქიმწმენდას მიმართა, მაგრამ ყველგან უარი უთხრეს. მან ჩვენ შესახებ მისი მეგობრისგან გაიგო. სწორედ აქედან დაიწყო ჩვენი გამოწვევა. მფლობელმა აირჩია პრემიუმ პაკეტი. თითოეული დეტალი საჭიროებდა განსაკუთრებულ ყურადღებას. დავიწყეთ ღრმა ქიმწმენდა. დავამუშავეთ ორთქლით ყველა ღრმად დაბინძურებული ლოკაცია და ჩავატარეთ სრული ჰიპოალერგიული დეზინფექცია, რათა ბაქტერიები სრულად გაგვენადგურებინა. შენ ეხლა ხედავ როგორ იწმინდება თითოეული დეტალი. პროცესი ძალიან შრომატევადი იყო. და აი შედეგიც, ინტერიერი, რომელიც თავიდან თითქმის უიმედოდ გამოიყურებოდა, ახლა სრულიად ახალი იერი აქვს. სისუფთავე, სითეთრე და სუნი, თითქოს სხვა მანქანაში ხარ. ეს არის სწორედ ის, რაც Tricky Customs გამოარჩევს. ჩვენ არ ვამბობთ შეუძლებელია. ჩვენ ვიღებთ რთულ გამოწვევებს და ვუბრუნებთ ავტომობილებს თავდაპირველ სახეს. სწორედ ამიტომ გვირჩევენ ჩვენ, Tricky Customs, ნდ პროფესიონალებს.